Ruset საქართველოს ომიდან ორი წელი გავიდა. 2008 წლის 7 აგვისტოს ომი ცხინვალის რეგიონში ქართულ ჯარებსა და რუსი სამხედროებით ზურგ გამაგრებულ ოს სეპარატისტთა შორის დაიწყო. Ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო, რომელმაც რეგიონში საკუთარი ჯარების ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა შეიყვანა. Რუსეთმა საქართველოს სხვა რეგიონების საჰაერო დაბომბვაც დაიწყო, რუსებისა და ოსების გაერთიანებული სამხედრო შენაერთები ქართველებს ცხინვალში სამი დღე ებრძოდნენ. Რუსულმა გემებმა საქართველოს შავიზღვისპირეთი დაბლოკეს. 9 აგვისტოს რუსულმა და აფხაზურმა ძალებმა მეორე ფრონტი გახსნეს კოდორის ხეობაზე, თავდასხმიდან დასავლეთ საქართველოს შიდა ტერიტორიებში შეიჭრნენ. 5 დღის შემდეგ ქართულმა ჯარებმა ცხინვალისა და აფხაზეთის რეგიონები დატოვეს, მას შემდეგ დაუკარგეთ კოდორის ხეობაც. Adrebi, Odoris Heobis, dacă ar fi șem de gaga, dacă ar fi ertat de cartul jurnalistului, vinci ce s-a luat în ertat, dacă cartul ima urăblistui, se scadrebi cea mai uitana, nana legeva operator tan ertat, adrebi curis reportajii s-ar fi uitana. Euroca au șerist am vino mare cuerni, s-a prangatis prezidentis, Nicola Sarkozy și am drumlobit conflictul mam harema, torme dar gustos mi-a acces, se sclișe, scodi și tank mebas, romansa sa cartul, tvili și trutme dar gustos muat era heli, holorusetma Moscow și teusme dar gustos, torme dar gustos, rusetis prezidentma Dimitri Medvedeva, უკვე გასცა ცეცხლის შეწყვეტის ბრძანება, თუმცა ამით საქართველოს დასახლებული პუნქტების დაბომბვები და რუსი ჯარისკაცების თვითნებობები არ შეწყვეტილა. Შეთანხმების ხელმოწერის შემდეგ რუსეთმა საკუთარი ჯარების უმეტესი ნაწილი სამეგრელოს და შიდა ქართლის რეგიონებიდან გაიყვანა. Უფერული ზონები შექმნა აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის საზღვრების გასწვრივ და სათვალთვალო პუნქტები დატოვა ფოთში, სენაკსა და პერევში. 26 აგვისტოს რუსეთმა სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთის დამოუკიდებლობა ცნო. ომის დროს ბევრი შიშობდა, რომ მოსკოვსა და დასავლეთ შორის ახალი ცივი ომი დაიწყებოდა. Საბნიეროდ პროგნოზები არ გამართლდა, თუმცა ამ ომით, როგორც ექსპერტები ამბობენ, საქართველოს გაერთიანების შანსი დიდი ხნით გაქრა. დავკარგეთ ტერიტორიები და საკუთარი ქვეყნის მოქალაქეები. Აგვისტოს ომში საქართველოს 228 მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. Თავდაცვის სამინისტროდან 170 ქართველი სამხედრო ბრძოლაში გმირულად დაიღუპა. 23 კი დღემდე დაკარგულია. ქვეყნის შინაგან საქმე და სამინისტრომ 14 თანამშრომელი დაკარგა. 26000 ადამიანი დღემდე დევნილია. ასეთია 2008 წლის აგვისტოს ომის ქრონოლოგია და შედეგები. Სამხრეთ ოსეთი, რომლის მოსახლეობაც 30000-ს შეადგენს, არასდროს იქნება დამოუკიდებელი, მაგრამ 2008 წლის სისხლის ზღვამ ბევრი წლი დახია უკან საქართველოსთან ურთიერთობის გამოსწორების ნებისმიერი შესაძლებლობა. წერს ჟურნალისტი თომას დევაალი წერილში, როგორ დავარდეს კავკასიური წრე. ამერიკა-რუსეთის უკეთესმა ურთიერთობებმა დრამატულად შეამცირა სამხრეთ ოსეთში ახალი დაპირისპირების წარმოქმნის საფრთხე. თუ გრძელვადიან პერსპექტივაში ოსებს რუსეთის ან მხოლოდ საქართველოს არჩევის შანსი მიეცემათ, ან თუნდაც თვითმმართველობა და კავშირი ორივე ქვეყანასთან, ისინი ალბათ ორივე ხელით ჩააფრინდებიან ამ შესაძლებლობას. ქართველები და ოსები ყოველთვის ხდიდნენ შერეულ ოჯახებს და ვაჭრობდნენ ერთმანეთში. სამხრეთ ოსეთი საქართველოს შიგნით მდებარეობს და რუსეთს მხოლოდ გვირაბით ესაზღვრება. ნათქვამია სტატიაში. ჟურნალისტი აფხაზეთის საკითხსაც ეხება და ამბობს, აფხაზეთი ბევრად უფრო დიდია და შავი ზღვის სანაპიროზე ერთგვარი პროტო სახელმწიფოებრიობით სარგებლობს. მიუხედავად იმისა, რომ მისი დამოუკიდებლობის აღიარებას ძალიან მცირე შანსი აქვს, მან მკვეთრად გაწყვიტა კავშირი პოსტსაბჭოთა საქართველოსთან, რომლის ნაწილიც ის ბოლომდე არასდროს ყოფილა. აფხაზების უმეტესობა მიესალმება რუსეთის სამხედრო ძალას, როგორც საკუთარი უსაფრთხოების გარანტორს. აფხაზეთი უფრო რთული შემთხვევაა, მაგრამ ევროპაში არსებობს სულ ცოტა ათეული ტერიტორია, სადაც ასიმეტრიული სუვერენიტეტია. რა ისენით ანდორა, ლიხტენშტეინი, რომ აღარაფერი ვთქვათ შოტლანდიასა და ჩრდილო ირლანდიაზე, სადაც მთავრობაში სეპარატისტი მინისტრების ხედან. Ასეთი კრეატიული მიდგომა აფხაზეთის შემთხვევაშიც, რომ გამოიყენებინათ, შესაძლოა კონფლიქტი დიდი ხნის გადაჭრილი ყოფილიყო. საბოლოოდ არ კომპრომისი გარდაუვალია, მაგრამ იმისათვის, რომ ეს მოხდეს, პროცესის გლობალურმა მონაწილებმა უნდა უპოვარდონ საკუთარი რიტორიკა და ეს კონფლიქტი აღარ განიხილონ ცივი ომის პრიზმიდან. პირველი რაც უნდა გავითვალისწინოთ, ისაა, რომ აგვისტოს ომმა რეალურად შეასუსტა რუსეთის პოზიციები კავკასიაში. წერილს Financial Times-ი აქვეყნებს. Anakliaში ლიტვის ყოფილი ექს-პრეზიდენტის ვლადას ადამკუსის სახელობის ბულვარი აშენდა. მშენებლობის დაწყება სიმბოლურად საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ და თავად ვლადას ადამკუსმა გახსნეს. დავით ბაქრაძემ ლიტვის ყოფილ პრეზიდენტს კიდევ ერთხელ გადაუხადა მადლობა იმ თანადგომისთვის, რომელიც ლიტვამ და უშუალოდ ვლადას ადამკუსმა საქართველოს მიმართ 2008 წლის აგვისტოს აგრესიის დროს გამოიჩინეს. დღესვე ანაკლიის სანაპიროზე აგვისტოს ომში დაღუპულ მეომართახს ომისადმი მიძღვნილი აქცია კონცერტი ჩატარდება.
მაქვს პატევი მივესალმო დღეს ანაკლიაში ჩვენს განსაკუთრებულ და საპატიო სტუმარს პრეზიდენტ ადამ კუს ადამიანს რომელიც მთელი თავისი სახელმწიფოებრივი მოღვაწეობის განმავლობაში იყო საქართველოს დიდი მეგობარი ადამიანს რომელიც რჩება საქართველოს დიდ მეგობრად იმ წუთებში როდესაც შეიძლება ზოგიერთ ქართველსაც კი ეჩვიშეეპარა როგორი იქნებოდა ჩვენი ქვეყნის მომავალი ამ ადამიანებს პრეზიდენტ ადამ კუს მას არ შეპარვია ეჩვი საქართველოს მომავალში სწორედ ამიტომ იდგა ის რუსთაველზე სწორედ ამიტომ ჩამოვიდა ის საქართველოში მაშინ და სწორედ ამიტომ არის ის საქართველოში დღესაც დღეს ჩვენ გავხსენით ბილბორდი რომლის თანახმათაც მთელი ტერიტორია რომელიც აქ გაკეთდება ეს იქნება პარკი ეს იქნება ბულვარი ეს იქნება მართლაც ევროპული სტანდარტის კეთილმოწყობილი დასასვენებელი ზონა მთელი ეს ტერიტორია იქნება პრეზიდენტ ვალდას ადამ კუსის სახელობის. Thank you very much for those kind words. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თბილისი ტყვეებისა და თბილი დახვედრისთვის. ჩემთვის დიდი პატივია თქვენს ქვეყანაში ყოფნა. ჩვენს აკოფნას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ გავართ იმ დინარესთან ახლოს, რომელიც თქვენს ქვეყანას ორ ნაწილად ყოფს. გაყოფილი, გახლეჩილი ხალხის შერიგება და კავშირის განახლება ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ თავისუფლების გზა ერჩიეთ, გზა, რომელიც თავისუფლებისა და დემოკრატიის გარანტია. თქვენ უკვე დაამტკიცეთ, რომ თავისუფალიერი ხართ და გინდათ თავისუფალ ქვეყანაში ცხოვრება. ამას ამტკიცებს საქართველოში მიმდინარე პროცესები და მშენებლობები. ეს მინდა გიორგის სახელობის ეკლესიის ეზოში ომის დროს დაღუპული კაპიტნის ერეკლე ყულოშვილის მემორიალი და სკვერი გაიხსნა. ღონისძიებას გიგი უგლავა და გარდაცვლილის ოჯახის წევრები ესწრებოდნენ. მოძღვარმა ყულოშვილის მოსახსენებელი პანაშვიდიც გადაიხადა. დან და გამგეობიდან რომ საქართველოს გმირის ერეკლე ყულოშვილის საპატივცემლოდ და მისი ხსოვნის უკვდავსაყოფად შექმნილიყო მემორიალი. შევარჩიეთ ესეთი ფორმა დაგვირგვინებულია დაფნის გვირგვინით და ფარი და ხმალი არის სამხრეთის კედელზე. დიდი მადლობა გამგეობას გაწეული დახმარებისათვის და თანადგომისათვის. ეს გაიცნა ჩემი მეუღლის სახელობის ობელისკი ბატონი გიგი უგულავას ინიციატივით და მისი უდიდესი მხარდაჭერით და ახმარებით. კიდევ ერთხელ მოიხსენიეთ ჩვენი გმირები. ძალიან მტკივნეული არის, მაგრამ მეორის მხრივ ეს არის ჩვენი სიამაყე და ძალა.